Batumis Mary said, "I'm head of the Samsa Hurma monitoring Gishedegad Ramden Mesamedic in Odata Sabulebashi Darho Biar Mochina. Narchenabis Mosatav Seblat Clinic, Epshi Special Ru, Otahunda, Oswald de Bulebis Milhedavat, Batumis Oncologur Savad, Koposhit Reisat, Visamedic in Narchenabs, Obiakis as a Shigan Lagabul, Container Epshiata Seven, Batumis Nagasakraza Sakopat Horrible Narchenab Shoris, Samedic in Danish Lebis Nutabis Huteba, Romotana Chehebashina, Irutusta Mosakleobasutos. Samedicino Narchenebis Martu Sakit Sebatumis Mary said, I'm Hadulobis Samsakuris Mir Chat Arabuli monitoring Gishedegad, Ramden Mesavadum Oposhitaro, Bigamolinda. Samsakuris Uprosis Nuxar, Setsklazis Kamart, Abit Shemots, maybe Shedegad, Markebis Procedurabis Darvada, Narchenebis Drovichis and Otahabis Arasulad Motrobata Pixirda. Shemots Mabuliguak Samitsun that the Sebulibis Umetesoba. Sirita, this Sheheboda Mark Irebas, Pella Ganko Pilebashi, Sadatteba Samitsun Archenebis Shegroba, Pella. Ყოფილებაში არის შესაბამისი პასუხისმგებელი პირი და უნდა იყოს მითითებული რომ რომელი პასუხისმგებელი პირის მიერ მოხდა სამედიცინო არჩევნების შეგროვება. Ვალდებულებების მიუხედავად ბათუმის ონკოლოგიურ საავადმყოფოში დღეისათვის სამედიცინო არჩევნებს ობიექტის ეზოში განლაგებულ კონტეინერებში ათავსებენ. Ეპიდემიოლოგის ქეთევან ნოზაძის მტკიცებით იგი პაციენტებისათვის უსაფრთხოა. Სამედიცინო არჩევნების შეცენახი ოთახი ჩვენს დაწესებულებაში ესე იგი არსებობდა დაახლოებით 1 თვის წინ, ასე რომ ვთქვათ. Აი ამჟამად სამშენებლო მასალებთან დაკავშირებით მოხდა იმ ადგილის ნგრევა და გათვალისწინებულია უკვე ადგილი, სადაც აიგება, გაკეთება კაპიტალური მის რა ქვია სათავსო. Ანუ ამ ეტაპზე არა გაქვთ აღნიშნული ახლა ამ ეტაპზე ამ წუთში აგერ გვიდგას აქ. Სამედიცინო დაწესებულებებში შეგროვებული ნარჩენები ყოველდღურად ადლის ტერიტორიაზე ქალაქის მთავარ ნაგავსაყრელზე არსებულ სამქროში იგზავნება, სადაც მისი გაუვნებელყოფა არა უგვიანეს 2 დღის განმავლობაში ხდება. Თამაზ დოლიძის თქმით, ნარჩენებს ეგრეთ წოდებულ ინსინერატორში ყრიან და 1200 გრადუს ტემპერატურაზე იწვება. Განადგურება ხდება ყოველ დღე. Მის გაჩერება არ შეიძლება 2 დღეზე მეტი. Soon is a little shinel, I mean, I would go to the Gamadura box ever. Who takes us Gamalubash? Collapse of Chai to Chai Pelos, the Miradura Tasiatas was Lucia. Mokala Kebismir Mohmanabuli, Samedicino, Danish Nulabis Niftabis, and the Sutabis Samsakuris Brigadas, Nagav Sakrazemia, who said that China would be root week, Webeba, Kalakis Maria, she at the bedroom, Utreba, Samumalot, Tanamendrovist, and that Ebis Nagav Sakrelism Shenablobas Gagmas, said that Samedicino, Narchen, a bit Talkegan at Gurdeba. Chuen, Gamis Nuligo, Samumalodro, Ahali Poligonida, Suke, Hagemilia, Hali Poligonigash, and the Tanamedrovist standard, a bit him standard, with Romel Suke, Italisinebs, that's was Nagav Sakrelis, Italisinebs, Impexis, Gartele. Bis შეზღუდვას და ასე შემდეგ. Და რაც შეეხება ხა მოსახლეობის მხრიდან ნარჩენების დახარისხებას, სამწუხაროდ მთლიანად საქართველოში არ არსებობს არც საკანონმდებლო რეგულაცია ამის თაობაზე. Ადლის ნაგავსაყრელზე სამედიცინო ნარჩენების მოხვედრის ფაქტზე 2010 წლიდან ორგანიზაცია ბორჯღალი მონიტორინგს ახორციელებს. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ ტერიტორიაზე დღის განმავლობაში ათეულობით პირუტყვს და მოქალაქეებს სამედიცინო ნარჩენებთან შეხება უწევთ. დავით ბაგრატიონის თქმით, იქ მომუშავე ადამიანები და შინაური ცხოველები ეპიდემიის მატარებლები ნებისმიერ ადამიანი, როდესაც სამედიცინო ნარჩენს აგდებს ურნაში, არანაირ გადახარისხება არ ხდება ადლის ნაგავსაღებთა მისვლამდე. Იქ არის დასაქმებული, თვითნებურად დასაქმებული ადამიანები, რომლებიც საქმიანობენ ნაგავსაღებზე ახარისხებენ სხვადასხვა ნარჩენებს. Ამ ადამიანებს არანაირი სამედიცინო გამოკვლევა წლების განმავლობაში არ ჩატარებია და დღემდე არ უტარდებათ. Ამიტომ ეს ადამიანები ეპიდემიის გავრცელების, რა თქმა უნდა, უკიდურეს კერას წარმოადგენს. Როდის მოეწყობა ბათუმში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ნაგავსაყრელი, უცნობია, თუმცა ფაქტია, რომ მუნიციპალიტეტი აღნიშნულ საკითხზე უკვე წლებია მუშაობს.